სამწლიანი მმართველობის შემდეგ ბორის ჯონსონი თანამდებობიდან მიდის. ვადაზე ადრე დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის გადადგომა იმ სკანდალს უკავშირდება, რომელიც მისი გუნდიდან პროტესტის ნიშნად 60-მდე ადამიანის, მათ შორის საკვანძო მინისტრების წასვლით დასრულდა. აღმოჩნდა, რომ პრემიერისთვის ცნობილი იყო სექსუალური შევიწროების შესახების სარჩელები, რომლებიც მისი გუნდის წევრის წინააღმდეგ ჯერ კიდევ წლების წინ მომზადდა. მთავრობის მეთაურის პოსტის გარდა ბორის ჯონსონი კონსერვატიული პარტიის ხელმძღვანელის თანამდებობასაც ტოვებს. პარტია ახალი ლიდერის შერჩევის პროცესს იწყებს. ის რამდენიმე სავარაუდო კანდიდატი უკვე გამოკვეთილია. ჯონსონის გააცხადების მიუხედავად, მაინც გაერთიანებულ სამეფოში პოლიტიკური კრიზისის გამწვავების საფრთხე ისევ არსებობს. ორდღიანი სამთავრობო კრიზისის შედეგად ბორის ჯონსონმა კონსერვატიული პარტიის თავმჯდომარისა და შესაბამისად პრემიერ-მინისტრის თანამდებობის დატოვების შესახებ განაცხადა. მანამდე ჯონსონის მინისტრთა კაბინეტი თითქმის 60 წევრმა პროტესტის ნიშნად დატოვა. ამგვარად პრემიერისთვის ნათელი გახდა, რომ თანაპარტიელებს ახალი ლიდერი სურთ. შემცვლელის არჩევამდე ჯონსონი პრემიერ-მინისტრად მუშაობას გააგრძელებს. ლონდონში დაუნინგ სტრიტის 10 ნომრის წინ განცხადების გაკეთებამდე ჯონსონმა კაბინეტის ახალი წევრები დანიშნა. Good afternoon, everybody. ნათელია პარლამენტის კონსერვატიული პარტიის სურვილია, რომ ამ პარტიას უნდა ჰყავდეს ახალი ლიდერი და შესაბამისად ახალი პრემიერ-მინისტრიც. მეთანხმები, რომ ამ ახალი ლიდერის არჩევის პროცესი უნდა დაიწყოს ახლა. ვადები მომავალ კვირაში გამოცხადდება. დღეს მე დავნიშნე კაბინეტი, რომელიც იმსახურებს ისევე როგორც მე ახალი ლიდერის არჩევამდე. კონსერვატიული პარტიის ახალი ლიდერის არჩევას შესაძლოა თვეები დასჭირდეს, თუმცა ოპოზიციური ლეიბორისტული პარტია ბორის ჯონსონის პრემიერ-მინისტრის თანამდებობიდან დაუყოვნებლივ წასვლას ითხოვს. ლეიბორისტების ლიდერი კეირ სტარმერი კონსერვატორების მთავრობას პარლამენტში უნდობლობის გამოცხადების საკითხზე კენჭისხრის დანიშნვით ემუქრება. ამას კი შესაძლოა ვადამდელი არჩევნების დანიშნა მოყვეს. ის საერთოდ უნდა წავიდეს. არანაირი ეს სისულელე რამდენიმე თვეზე ჩაბღაუჭებასთან დაკავშირებით. მან გამოიწვია ტყუილი, თაღლითობა და ქაოსი ქვეყანაში და ჩვენ გავიჭედეთ მთავრობით, რომელიც არ ფუნქციონირებს საარსებო ხარჯების შუა კრიზისში და ყველას, ვინც მას მხარს უჭერს, უნდა რწმენოდეს. ჩვენ გვქონდა სტაგნაციური ეკონომიკის 12 წელი, ცარიელი დაპირებების 12 წელი. კმარა ნიშნავს კმარას. ცვლილება, რომელიც გვჭირდება, არ არის კონსერვატიული პარტიის ხელმძღვანელობის შეცვლა. ეს არის უფრო ფუნდამენტური საკითხი. ჩვენ გვჭირდება მთავრობის ცვლილება და ახალი დასაწყისი ბრიტანეთისთვის. ვადამდელ არჩევნებს საუკეთესო გამოსვლად მიიჩნევს შოტლანდიის პირველი მინისტრი ნიკოლა სტერჯენიც. ფიქრობ, დღეს იქნება შვების ფართოდ გავრცელებული შეგრძნება, რადგან დასასრულს უახლოვდება ბორის ჯონსონის პრემიერ-მინისტრობა, რომელიც საერთოდ დაუშვებელი იყო. წარმოუდგენლად მიმაჩნია, რომ ის შესაძლოა პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე კიდევ 3 ან 4 თვე დარჩეს. რაც უფრო მალე დატოვებს ის დაუნინგ-სტრიტის 10 ნომერს, მით უკეთესია. სასურველია ეს დღესვე მოხდეს. ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური კრიზისის გამო ინდონეზიაში დიდ ოცეულის მინისტერიალზე ვიზიტის შეწყვიტა დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მდივანმა ლიზ დრასმა, რომელიც კაბინეტის იმ მცირე რიცხოვან წევრებს შორისაა, რომელმაც ბორის ჯონსონის მიმართ ლოიალობა შეინარჩუნა. პრემიერ-მინისტრმა სწორი გადაწყვეტილება მიიღო. ბორისის ხელმძღვანელობით მთავრობას ბევრი მიღწევა ჰქონდა. ბრექსიტის უზრუნველყოფა, ვაქცინები და უკრაინის მხარდაჭერა. ახლა ჩვენ გვჭირდება სიმშვიდე, ერთიანობა და მართვის გაგრძელება, ვიდრე ახალი ლიდერი მოიძებნება. ბორის ჯონსონის კაბინეტი მისი წევრების დიდმა ნაწილმა მას შემდეგ დატოვა, რაც ცნობილი გახდა, რომ ერთ-ერთი მაღალჩინოსანი კრის ფინჩერი სექსუალურ შევიწროებაში დაადანაშაულეს. როგორც გაირკვა, 3 წლის წინანდელი სექსუალური ხასიათის საჩივრების შესახებ პრემიერი ინფორმირებული იყო, თუმცა ფინჩერი თანამდებობაზე მაინც დანიშნა. ამას 2 დღის წინ ბორის ჯონსონმა შეცდომა უწოდა და ბოდიშიც მოიხადა. მანამდე კი ზუსტად 1 თვით ადრე ბორის ჯონსონის მთავრობა უნდობლობის გამოცხადებას გადაურჩა. მისი ნდობის საკითხი თანაპარტიელებმა პრემიერ-მინისტრის მიერ კორონავირუსის ლოკდაუნის დროს წვეულებების გამართვის გამო დააყენეს ეჭქვეშ.